იმისათვის რომ ხიბლისაგან თავი დავიცვათ, მე ძალიან ხშირად გეუბნებით, რა არის რა უნდა გააკეთო იმისათვის რომ ხიბლისაგან იყო დაცული? რა არის საზომი? რა არის კრიტერიუმი უბრალოდ იმისა, რომ შენ ხიბლში, ну ხიბლში ყველა ვართ რა თქმა უნდა, მაგრამ აი იმ კატასტროფული ხიბლისაკენ არ ახარ მიდრეკილი და ეს ყველაფერი რომ ღმერთს ეძებ და საკუთარ თავს ჩაღმავებული ხარ და აბა ღმერთის გადა არაფერი გაინტერესებს, სინამდვილეა და არა ტყუილი. ტეშმაკისაგან მოტყულებული არ ხარ. რა არის ეს კრიტერიუმი? იქი უნდა გავიკოთ ეს. ხშირად მithქვავს. ღმერთის სიყვარულთან ერთად, თელი არსებით რომ ღმერთი უნდა გიყვარდეს, მეორე მცნება მოგცა. სიყვარული ადამიანისა, როგორც საკუთარი თავისა. ჩვენი საზომი, ხშირად გეუბნებით ამას, მაგრამ თქვენ ნაკლებად და ნაკლებად აქცევთ ამას ყურადღებას, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მოხიბლულნი ვართ საკუთარი ღვთის მსახურებით, რომელიც ისეთი სულიერია, რომ ღმერთის გულში მყავს, მაგრამ თუ ადამიანისადმე არ აგაქვს ჯანსაღი დამოკიდებულება, რასაც საკუთარი თავის მსგავსი სიყვარული ქვია, იცოდე ის პირველი ხიბლი. ამის მაგალითი თავად უფალი, აი დიდება უფალ სახარებაში, აი არ არსებობს პრობლემა, ზემოდადებო რომ სახარებაში პასუხი არ იყოს. აი მაგალითად გახსოვთ ზიარების საიდუმლო სერობა, ეს საღამო ის საოცარი საიდუმლოება, რომელიც დღემდე გრძელდება და ეხლაც ეს ახსნა და ეხლაც ამის მონაწილენი გახდება მრავალი თქვენთაგანი, ეს საიდუმლო სერობის დროს უფალმა რა მოიმოქმედა გარდა იმ საიდუმლოების ახსნულებისა? საიდუმლოების ახსნულების გარდა, სადაც იუდაც ეზიარა, დღეს რატომაც ზოგი ამბობს რომ იუდა არ ეზიარაო, ეზიარა იუდა, ეზიარა. ჩააწოდა მისცა და როგორც კი მიიღო გავიდა და როგორც კი მიიღო მაშინ შევიდა ეშმაკი. მაგრამ აი იმ საიდუმლო სერობას უფალმა რა მოიმოქმედა კი? და ჩვენ თუ ეს არ გვახსოვს და რა მოგცა მაგალითად, არა მარტო ესო რომ ეს ჩემს მოსახსენებლად ეს გააკეთეთ ყოველთვისო, თუმცა საიდუმლო სერობა აღასრულა და ჩვენ ვაკეთებთ ამას ყოველთვის, ხო? არამედ კიდევ ის და მაგალითად დაგვისახა და თქვენც ესე მოიქეცით. წაგიკითხავთ. ხები დაბანა მოწაფებს გახსოვთ, ხო? მოემსახურა ადამიანს. ადამიანისადმი სიყვარული გამოხატა. და მე განმარტა. რამე თუ სახე მიქეც, ანუ მაგალითი მიგეც თქვენ, რაითა ვითარცა ესე მე გიყავთ თქვენ, ეგრეთვე თქვენცა ყოფთეთ, თქვენცა ყოფთეთ ამას იგივეს. შემდეგ აგძელებს, ცნებას ახალს მიგცემ თქვენ, რაითა იყვარებოდეთ ურთიერთარს, ვითარცა მე შეგიყვარეთ თქვენ. ახალი მცნება რას ნიშნავს? სიყვარული არა, ის სიყვარული, რომელსაც უფალი გამარტავს, როგორც მე თქვენ შეგიყვარეთ, ანუ აი ამგვარი მსახურება ადამიანისადმი. რათა თქვენცა იყვარებოდეთ ურთიერთას და ამით ცნან ყოველთა, ვითარმე ჩემნი მოწაფენი ხართ, უკვე თუ იყვარებოდეთ ურთიერთას. ანუ თუ ჩვენ შორის, ადამიანებს შორის არ იქნება აი ამგვარი თბილი ურთიერთობა, სიყვარულით ახსავსე, მსახურება ერთმანეთისადმი, მაშინ უფლისადმი მსახურება თუ მგონია რომ მაქვს, იცოდეთ რომ ეს არის ხიბლი. და ამას იმიტომ გეუბნებით რომ მრავალი წელია ჩვენ ერთად ვართ და სამწუხაროდ ჩვენი სამრევლო ვერ არის შეკრული ისე როგორც უნდა იყოს. სამწუხაროდ არ გვიყვარს ერთმანეთი ისე როგორც უნდა გვიყვარდეს. სამწუხაროდ მე თქვენს ზოგიერთის მოძღვარს, ზოგიერთის ხდელს ისე უბრალოდ დიდი ძალისხმევა მჭირდება იმისა, რომ თქვენ ერთმანეთი არ გიყვარდეთ, ეს უბრალოდ არიჩხუბო სიყვარულს ვიღაჩევის. და ეს მრავალი წელის სახურების მერე ესე რაღაცას არასწორად ვაკეთებ, ჩვენ რაღაცა გვეშლება, არ შეიძლება ესე. უნდა ვისწავლოთ დათმენა ერთმანეთის, მოთმენა ერთმანეთის, ერთმანეთის უძლურების ტვირთვა, ეს ხომ გვასწავლა? უფალმა ხო გვასწავლა ეს?